მოგახსენებთ, რომ ჩვენმა ორგანიზაციამ გუშინ გამოაქვეყნა ანგარიში, სადაც ჩვენ მოვიცავით ამ წლის 1 ივნისიდან 26 აგვისტოს ჩათვლით პერიოდი, ყველა ის მოვლენა, რაც დაკავშირებული იყო ამ თუ იმ ფორმით არჩევნებთან და საარჩევნო პროცესებთან. მაყურებელს რომ აუხსნათ, ოფიციალური წინასაარჩევნო კამპანია 27 აგვისტოს დაიწყო, თუმცა როგორც წესი პოლიტიკური პარტიები უფრო აქტიურები ხდებიან, უფრო ადრე გაცილებით, ვიდრე 2 თვე არის. ამ წესით 2 თვიანი პერიოდია გამოყოფილი ოფიციალური წინასაარჩევნო კამპანიისთვის არჩევნების დღემდე, მაგრამ ჩვენ წინა პროცესებს ვაკვირდებით ხოლმე. შესაბამისად, ეს ანგარიში სწორედ აი ამ პერიოდს მიეძღვნა. ამ ეტაპზე რაც შეგვიძლია ვთქვათ, არის ის, რომ ჯერჯერობით არ იყო გააქტიურებული საარჩევნო პროცესები ამ თვეებში, აი აგვისტოს თვეში ბოლოსკენ უფრო შუა რიცხვებიდან დავინახეთ, რომ პოლიტიკური პარტიებმა უკვე აქტიური კამპანია დაიწყეს. თუმცა რაც შეგვიძლია ამ ეტაპზე ვთქვათ, არის ის, რომ ძალიან მაღალი არის პოლარიზაციის დონე კვლავ, რასაც ხელს უწყობს ბევრი ფაქტორი, მათ შორის ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, ეს არის ის რიტორიკა და პოლიტიკა, რაც მართულ პარტიას და ხელისუფლებას გააჩნია. მათ შორის აღსანიშნავია ის, რომ კონსტიტუციური უმრავლესობის მიღების შემთხვევაში მართველი პარტია ფაქტობრივად დაპირებას საძლევს საკუთარ ამორჩევას, რომ აკრძალავს პოლიტიკურ პარტიებს, რაც რა თქმა უნდა ძალიან სერიოზულ და საგანგაშო დაპირებაა და ზდის კიდევ უფრო მეტად პოლარიზებას. გარდა ამისა, ამ პერიოდში მოგახსენებათ, იყო ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მიღების პროცესი, არაერთი კვირა გაგრძელდა, ეს შემდეგ მიიღეს და მას შემდეგ ვეტო დაადო პრეზიდენტმა და გარკვეული, ასე ვთქვათ, დაძაბულობა იყო ამის შემდეგ, ძალადობა, ადამიანებს უსაფრთხოებონ ცემდნენ და ასე შემდეგ. საკონსტიტუციო სასამართლოში შევიტანა ჩვენ სარჩელი, ანუ ამას ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა ზოგადად გარემოზე, პოლარიზება მოახდინა კიდევ უფრო მეტად, რაც რა თქმა უნდა ჩვენ ვაფიქრებდნენ, რომ არჩევნებამდე საკმაოდ მძიმე პერიოდი გველის. რაც თქვენ ახსენეთ, ელექტრონული არჩევნები, ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია ამ არჩევნების, იმიტომ რომ პირველად ხდება ამ მასშტაბით ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენება. ჩვენ ამ მიმართულებითაც ვუყურებთ საარჩევნო ადმინისტრაცია როგორ მუშაობდა, რა საინფორმაციო კამპანიას ატარებდა და დავაკვირდით მაგალითად იმ, უბრალოდ ცადეთ რომ დავაკვირდებოდეთ იმ პროცესსაც, ქვია დემონსტრირება რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში ამ აპარატების და გარკვეული პრობლემა შეექმნა დაკვირვების კუთხით, იმიტომ რომ ანუ ესეთი განცხადება გაკეთდა და ინტერპრეტაცია საარჩევნო ადმინისტრაციის მხრიდან, რომ არ იყო საჭირო ამ პროცესზე დაკვირვება და ყველგან არ მოგვეცა ამის საშუალება. გარდა ამისა, პირველად ხდება ამ არჩევნებზე, რომ საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები, რომლებიც პროფესიული ნიშნით იქნებიან არჩეული, მათ მოეთხოვებათ სპეციალურ სერტიფიკატის აღება, გამოცდის ჩაბარება და სერტიფიკატის აღება, რომ კვალიფიციური ადამიანები შეიჭრნენ ამ პოზიციებზე. და ამ პერიოდში, ბოლო დაახლოებით 1 წლის განმავლობაში, იყო აქტიური, ასე ვთქვათ, მომზადება ამისთვის, გამოცდები ჩატარდა, არაერთმა ათეულმა, ათასმა ადამიანმა გაიარა ეს გამოცდები და ამის ნაწილსაც დავაკვირდით. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძირითადად ნორმალურად იყო ეს ყველაფერი ორგანიზებული, იყო ცალკეული შემთხვევები, როდესაც მაგალითად ვიღაცა გადაწერას ცდილობდა, ეხმარებოდნენ, ვთქვათ, ზედამხედველები. თუმცა ჩვენასაც დაუკვირდით, იყო მხოლოდ ერთი მცირე ნაწილი ამ პროცესის. რაც შეეხება სხვა საკითხებს, ტრადიციული პრობლემები, რაც არის ხოლმე არჩევნებზე, რა თქმა უნდა, ესეც გვაქვს უკვე გარკვეული დოზით, ჯერჯერობით იმ მასშტაბებს, ასე ვთქვათ, არ მიუღწევია მასშტაბებისთვის, რაც როგორ წესი არის ხოლმე, მაგრამ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება იქნება ეს, თუ მაგალითად ამორჩევლის მოსყიდვის გარკვეული მცდელობებიც ნახეთ, გარკვეული ძალადობრივი ქმედებები, ეს ყველაფერი მეტნაკლები დოზით ამ ეტაპზე იყო. აი, ზუსტად ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, აი თქვენი კოლეგები ამბობენ ხოლმე ხშირად ამ ბოლო დროს, რომ ბოლო წლებში ძირითადად კონკრეტულად კენჭისყრის დღეს შეიძლება არჩევნები არ ყალბდება, თუმცა ეს ყველაფერი მანამდე წინასაარჩევნო კამპანიის დროს ხდება, ამ ხმების მობილიზება, იგივე მოსყიდვის შემთხვევებზე იყო საუბარი, იგივე სხვადასხვა არაკანონიერი გზებით ამორჩევლის გადაბირებაზე. აი, თქვენ წლებია სხვა ორგანიზაციაშიც
საერთაშორისო გამჭვირვალობაში წაკვირდებოდით არჩევნებს და აი ძირითადად არჩევნებამდე რა ანუ რა დრო ახუმეთ არჩენი როდესაც ყველაზე მეტად ხშირდება ესეთ შემთხვევები არჩევნებს ალბათ გააჩნია ზოგარჩევნებზე ასეა ზოგარჩევნებზე ისე ასევე როგორი ტიპის არჩევნები ამასაც მნიშვნელობა აქვს საპარლამენტო არჩევნები არის თუ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და დარღვევების ტიპები ცოტა განსხვავდება ხოლმე აი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს უფრო რეგიონებში არის ხოლმე დაძაბულობა მაგალითად კამპანიის წარმოების დროს საპარლამენტო არჩევნებს რაც შეეხება თუ წინა საპარლამენტო არჩევნებს შევადარებთ ჩვენ ალბათ მოველოდით რომ უფრო მეტი პრობლემა იქნებოდა ამ პერიოდში, მაგრამ როგორც კი გითხარით, რადგანაც პოლიტიკური პარტიები ნაწილი მათი გადაჯგუფების პროცესში იყო, ასე ვთქვათ, და გამსხვილების პროცესში, ვინაიდან 5%-იანი ბარიერი გვექნება ამ არჩევნებზე და ბლოკები არ არის დაშვებული, პოლიტიკური პარტიები ცდილობენ რომ გაერთიანდნენ და უფრო ამით იყვნენ დაკავებულები, რაც შეეხება სახელმწიფო პარტიას, ის არ იყო ისეთი აქტიური, აი როგორც გითხარით, აგვისტოში ცოტა გააქტიურდა, შესაბამისად, როდესაც აქტიური საარჩევნო კამპანია არ არის, აქაც პრობლემები შესაბამისად ნაკლები დოზით არის, ხო? ანუ ყოფილი არჩევნები, სადაც გაცლებთ უფრო ადრე დაწყებულა ეს პროცესებიც და უფრო მეტი პრობლემები ყოფილა. ამხრივ ვერ ვიტყვი ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში რაიმე ასე თქვა გამორჩეული პრობლემა იყო, მაგრამ როგორც უკვე გითხარით, აი ეს რაც ვახსენე მე მაგალითად ეს საერთოდ რუსული კანონის ფაქტორი და მას შეუძლია როგორც სადამკვირვებლო ორგანიზაციების ისე მედია ორგანიზაციების შეფერხება საარჩევნო პროცესებში ასევე ეს რიტორიკა რაც ვახსენე შეიძლება გადაიზარდოს უფრო ცუდ შემთხვევებში და იმედი გვაქვს რომ ეს ასე არ იქნება და პოლიტიკურ პარტიებს ექნება საშუალება რომ კამპანია თავისუფლად აწარმოონ თუ ეს ყველაფერი მოხდა და ამის ალბათობა გარკვეული რა თქმა უნდა არსებობს ამის შემდეგ უფრო შეიძლება ვისაუბროთ რაღაც კონკრეტულ გავლენაზე არჩევნების შედეგებზე სიტყვაზე ხო თქვენ რას ზაანეთ რომ არჩევნების დღეს უფრო ნაკლები პრობლემა არის ხოლმე როგორც ეს ვიდრე წინა საარჩევნო კამპანია კამპანიის დროს ეს ასეა ცხადია მაგრამ ჯერჯერობით აი ნაადრევია ეგეთი დასკვნის გაკეთება, იმიტომ რომ ნუ ჯერ წინ გვაქვს მთელი კამპანია. სრულად პროპორციულად ტარდება ეს არჩევნები, მაჟორიტარული პრინციპი აღარ არის, თუმცა გარკვეული სიახლეა დელეგატების დასახელებასთან დაკავშირებით ქართულმა უცხებამ უკვე დაასახელა თქვენ პირადად თუ ხედავთ რაიმე საფრთხეებს ამ პრინციპში. აი დელეგატების თემას რაც შეეხება, ხო, ეს იყო ერთგვარი არ ვიცი ხერხი ალბათ რაც მართლმა პარტიამ გამოიყენა და დაინახა საჭიროება რომ ეს ადამიანები წარედგინა დელეგატებად ანუ ჯერ საკანონმდებლო ცვლილებები განახორციელეს შექმნეს ეგრეთ წოდებული ოლქები სადაც ეს დელეგატობის კანდიდატები უნდა იქნეს წარმოდგენილი რომ რაღაც ალბათ გარკვეულწილად ილუზია შეექმნათ რომ ეს არიან დაახლოებით იგივე ფუნქციების მატარებლები რა რისიც იყვნენ მაჟორიტარები თუმცა ფუნქციურად თუ შევხედავთ არანაირი სხვაობა ჩვეულებრივ პარლამენტის წევრსა და დელეგატად არჩეულ ასე ვთქვათ წევრს შორის არ არის მათ არაფერი სხვა პრივილეგიები არ აქვთ არც განსაკუთრებული ფუნქციები არ აქვს აი მაგალითად მაჟორიტარის შემთხვევაში ხო მაჟორიტარს თავისი ბიურო ჰქონდა მაგალითად და უფინანსებდა პარლამენტი ამას თავისი აპარატი ყავდა და ბმა იყო კონკრეტულად კონკრეტულ ოლქს საარჩევნო ოლქს ამ შემთხვევაში კანონმდებლობაში ფაქტობრივად ეს სტატუსი დელეგატის სტატუსი არის არაფრის მომცემი ქაღალდზე არსებობს უბრალოდ და უბრალოდ ჩვენ ეს ვფიქრობთ რომ იმისთვის იყო ეს გამოყენებული რომ ან ვინმეს თუ წუხილი ექნებოდა რომ აი მაჟორიტარი აღარ ყავთ მათ და სურვილი ჰქონდათ ყოველდად გარკვეულწილად ილუზია შეექმნათ რომ აი ეს ხალხი იქნება თქვენი ასე ვთქვათ პატრონი ჭყალებში და თქვენზე იზრუნებს და ასევე ალბათ პარტიის შიგნით იყო გარკვეული მოთხოვნა გარანტიები შეიძლება რომ ისინი ყოფილიყვნენ საარჩევნო სიაში და მათ რაღაც განსაკუთრებული როლი ჰქონოდათ ცალკეულ რეგიონებში, ცალკეულ მუნიციპალიტეტებში. თორემ სხვა მხრივ, რა თქმა უნდა, ეს ინსტიტუტი თავისი არსით სრულად პროპორციულ საარჩევნო სისტემას არ შეესაბამება. ან სრულად პროპორციულ საარჩევნო სისტემა ჩვენ რაც გვაქვს არის ერთიანი ოლქი, ერთი ოლქი მთელი ქვეყნის მასშტაბით და ეს ცვლილება გაუგებარი იყო თავიდანვე, როცა მიიღეს და ალბათ ეს შეიძლება იყოს რაც ჩამოთვალე მიზეზი იმისა თუ რატომ მიიღეს. ანუ უბრალოდ ამორჩეულმა უნდა იცოდეს შეცდომაში რა არ იქნეს შეყვანილი, რომ ეს დელეგატობის სტატუსი ფაქტობრივად
არაფრით არ განსხვავდება და არანაირ დამატებით ბერკეც ამ დებუტატს არ აძლევს და უბრალოდ ქაღალდზეა რეალოთ ეს სტატუსი. Როდესაც თქვენმა ორგანიზაციამ გუშინ გამოაქვეყნა მონიტორინგის შედეგები, ამას მოყვა საკმაოდ წვავი რეაქცია ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან, ორგანიზაცია თქვენს ორგანიზაციას უხსენებენ გარკვეულ кейსებს, რომელიც იყო რამდენიმე წლის წინ და ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებიც გამოეხმაურნენ და მე თქვენ გკითხავთ, როგორც ამ ორგანიზაციის წარმომადგენლებს როგორ შეაფასებთ ხელისუფლების ამ ოკეი, რა თქმა უნდა, მოვისმინეთ ეს ბრიფინგი, საგანგებო ბრიფინგი, ასე ვთქვათ. როგორც შევაფასებთ, ანუ ეს არის გაგრძელება ფაქტობრივად იმ კამპანიისა, რაც სამწუხაროდ ხელისუფლების მხრიდან მიმდინარეობს ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, განსაკუთრებით და ბოლო წლის განმავლობაში განსაკუთრებით, რაც მიზნად ისახავს სამოქალაქო სექტორის ეგრეთ წოდებულ დისკრედიტაციას, ხო, იმ აქტიური ორგანიზაციების, რომლებიც ჩანან საზოგადოებაში, მათი საქმიანობა არის მნიშვნელოვანი და ისინი არიან დამოუკიდებლები და არ არიან პირდაპირ ნირიბად მართველი პარტიის და ხელისუფლების კონტროლის ქვეშ, ანუ ეს კანონიც, რაც ვახსენეთ, რუსული კანონის მიღება, ცხადია, ამის ემსახურებოდა და ამის გაგრძელება უბრალოდ, ხო, ჩვენ რაც ამ ბრიფინგიდან რა დასკვნა შეიძლება გამოვიტანოთ, ხო, ეს იყო რაღაც ჩვეულებრივი მანიპულაცია ავანგარშით, ცალკეული ფაქტების ამოკრება და ჩვენთვის მიუღებელია სულ კონტრარგუმენტების წარმოდგენა, ტონი ასევე რა თქმა უნდა სულად მიუღებელი იყო თავდასხმითი. ცხადია, პრობლემა არ არის კრიტიკის, ხო, ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ რასაც ვიტყვით, ყველა უნდა მიიღოს ეს, ხო, უაპელაციოდ. კამათით შეგვიძლია, შეგვიძლია დავსხდეთ და ერთად ვისაუბროთ, რას არ ეთანხმებიან, მაგრამ ცხადია, რომ აი ეს დამოკიდებულება, მტრული დამოკიდებულება ჩვენს მიმართ და რაღაც მანიპულაცია გარკვეული ჩვენი ანგარიშით და თავდასხმა ფაქტობრივად, ანუ ეს თავდასხმა თუნდა აღვიქვათ ჩვენ, ხო? ეს აბსოლუტურად არაკონსტრუქციული დამოკიდებულებაა, ხო? ან სხვა შემთხვევაში ჩვენ არანაირი პრობლემა არ გვაქვს, თუ რაიმეში არ გვეთანხმებია, ზადაც კი ვართ, რომ ამაზე ვისაუბროთ დღეს, მაგრამ სამწუხაროდ აი ეს ბრიფინგი ატოვებდა ჩვენთვის კონსტრუქციული ურთიერთობის შთაბეჭდილებას და როგორც გაკითხარით, ნუ ეს მოსალოდნელიც იყო, რომ ასე იქნებოდა.